ვასილ ამაშუკელი 1896 წლის 14 მარტს ქუთაისში დაიბადა. ბავშვობაში ფერწერამ გაიმტაცა და 4 წლიანი სათავადაზნაურო გიმნაზიის დასრულების შემდეგ ვასილ ბალანჩივაძის სამხატვრო სასწავლებელში 3 წლიანი კურსი გაიარა. მოგვიანებით სწავლა მოსკოვში გააგრძელა. სწორედ აქ შეიტყო მეოცე საუკუნის საოცრების შესახებ. Როგორც თავად ამბობდა, რატომღაც ხელი გადამიბრუნდა და მექანიკოსობას მევყავი ხელიო. Მალე სრულყოფილად დაეუფლა საპროექციო აპარატურას კინოთეატრ ელექტრიკში და დამოუკიდებლად დაიწყო ფილმების ჩვენება. თუმცა ამავდროულად ფილმის გადაღებაზე ოცნებობდა. ვასილ ამაშუკელი უსახსრობის გამო ქუთაისში დაბრუნდა და მალევე ბაქოში გაემგზავრა თავის ძმასთან, რომელიც ბაქოს დრამატულ თეატრში მოღვაწეობდა. ბაქოს ქართულ დრამატულ თეატრს იმხანად კოტე მესხი ხელმძღვანელობდა, რომელმაც პარალელურად თავის სიძესთან ივანე გებნერთან ერთად კინოთეატრი გახსნა და კინომექანიკოსად ვასილ ამაშუკელი მიიწვია. Холоду ცხოვრი ფილმებით რთული იყო მაყურებლის მოზიდვა. Საჭირო გახდა ფიქრი საკუთარ ქრონიკებზე. Ამ მიზნით ვასილ ამაშუკელი და ივანე გებნერი მოსკოვში გაემგზავრნენ, სადაც კინოგადამღები და საპროექციო აპარატურა შეიძინეს. აქვე დაეუფლა ვასილ ამაშუკელი კინოგადაღების ტექნიკას. მოგვიანებით ის წერდა: კინოგადამღები აპარატი და სურათის გადაღება რუსმა მექანიკოსმა დიმიტრი ვოლკოვმა შემასწავლა. Холо киноаппаратит халхისადმი სიყვარულის გრძნობა ქართული კულტურის გამოჩენილმა მოღვაწეებმა კოტე მესხმა და ეფემია მესხმა გამიღვივესო. At წელს პავლე მეფისაშვილმა და ტიხონ ასათიანმა ქუთაისში კინოთეატრი რადიუმი გახსნეს და კინომექანიკოსად ვასილ ამაშუკელი მოიწვიეს. ვასილ ამაშუკელმა თავად დაამონტაჟა კინოთეატრი და პარალელურად ქუთაისში მოკლემეტრაჟიანი სიუჟეტების გადაღებას შეუდგა. 1912 წლის 31 აგვისტოს კი სახალხო გაზეთი მკითხველს აუწყებდა, რომ თბილისში ჩამოვიდა ვასილ ამაშუკელი, რომელმაც აკაკის მოგზაურობა სინემატოგრაფიულ ლენზე გადაიღო. ბატონი ამაშუკელი უკვე საბოლოოდ ამზადებს ამ სურათს და ცოტა ხანში ქუთაისის რადიუმის სინემატოგრაფში აჩვენებენ. მერე თბილისშიაც ჩამოიტანენ საჩვენებლად. Ფილმის გადაღების იდეა პედაგოგ სამსონ დათეშიძეს და ჟურნალისტ ლადობ ზვანელს ეკუთვნოდათ. მათ ამ იდეით ტიხონ ასათიანს მოგზაურობის დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე მიმართეს. ასათიანმა გამომიძახა და მკითხა: ვიკისრებდი თუ არა ასეთ საპასუხისმგებლო საქმის ხელის მოკიდებას? მე სიხარულით დავთანხმდით. გავიფიქრე, რა ბედნიერება მეწვია, ჩვენს საქართველოში გადავიღებ ისეთ სურათს, სადაც ჩვენი დიდი მგოსანი იქნება აღბეჭდილი. აკაკის მოგზაურობა და მასში ხალხის მონაწილეობის გადაღება ჩემს მოვალეობად მიბაჭდა.
ამიტომ მომეცა თუ არა შესადარი შემთხვევა, მე მთელი ჩემი შემოქმედებითი შესაძლებლობებითა და გამოცდილებით შევუდექი თითხნიანი ნატვრის განხორციელებას, წერდა ამაშუკელი. აკაკის მოგზაურობის პრემიერა 1912 წლის 21 სექტემბერს ქუთაისში, კინოთეატრ რადიუმში გაიმართა. ყოველდღიურად 4-4 სეანსი იმართებოდა, მაგრამ მიუხედავად ამისა მსურველების რაოდენობას ვერ აუდიოდნენ. ქუთაისის შემდეგ ფილმი თბილისში ჩამოიტანეს, მოგვიანებით კი პეტერბურგსა და მოსკოვშიც იქნა ნაჩვენები. ვასილ ამაშუკელმა აკაკის მოგზაურობისას სულ 1600 მეტრამდე სიგრძის ფირი გადაიღო. მოგვიანებით მან ფირი სოფია ივანიცკაიას ლაბორატორიაში ჩააბარა. ფირი ალექსანდრე დიღმელოვმა გაამჟღავნა. მონტაჟის შემდეგ 1200 მეტრი დარჩა, დღეისათვის კი მხოლოდ 544 მეტრი სიგრძის ფირია შემორჩენილი.